რატომ არ არის დაშვებული 2 წლამდე ასაკის ბავშვებში ეკრანების გამოყენება და რა ზიანი შეიძლება გამოიწვიოს მან? მე ვარ ბავშვთა ნევროლოგი ირაკლი ტუღუში. განსაკუთრებით 0-დან 3 წლამდე ტვინი ქმნის უზარმაზარ სინაფსების რაოდენობას. სინაფსი არის ადგილი, სადაც 2 ნეირონი უკავშირდება ერთმანეთს და გადასცემს ერთმანეთს ინფორმაციას. მათი რაოდენობა დაბადებიდან ტვინში არის სადღაც დაახლოებით უხეშად რომ ვთქვათ 50 ტრილიონამდე, ხოლო 3 წლამდე ასაკამდე მათი რაოდენობა იზრდება 1000 ტრილიონამდე, ანუ 1 კვადრილიონამდე. ზუსტად ამ პერიოდში ხდება ყველაზე დიდი ინფორმაციის მიღება და მათი დამუშავება, ხოლო 3 წლის შემდეგ მათი რაოდენობა ნახევრდება, ან კიდევ უფრო მეტად მცირდება. რადგანაც რთულია ესეთი სახის ინფორმაციის მიღება და დამუშავება, იმიტომ რომ მოითხოვს დიდ ენერგიის ხარჯვას და ესეთი ენერგიის ხარჯვას თავის ტვინს არ შეუძლია გაუმკლავდეს დასრულ ასაკში. მსგავსი სახის აქტივობა თუ გაგრძელდა 3 წლის შემდეგაც შესაძლებელია თავის ტვინი გადათვირთოს და ნაკლებად ეფექტური გახადოს. ხოლო სინაფსებს რაც შეეხება, ინახება ან კვდება გამოცდილების მიხედვით. მაგალითად, თუ 3 წლამდე ასაკის ბავშვს ბევრს ესაუბრებით, ენობრივი ქსელები ძლიერდება. ხოლო თუ სოციალური აქტივობები უფრო მეტია, სოციალური ტვინის ქსელები ძლიერდება. ხოლო თუ ინტერაქცია ნაკლებია, ამან შეიძლება გამოიწვიოს დიდი რაოდენობით სინაფსების დაკარგვა, რამაც შეიძლება მიიყვანოს ბავშვი განვითარების ეტაპების დაყოვნებამდე ან აუტისტურ სპექტრამდე. ამიტომაც ადრეულ წლებში გარემო ძალიან მნიშვნელოვანია. კვლევები აჩვენებს, რომ რაც უფრო ადრე იწყება ეკრანის გამოყენება, მით უფრო მაღალია რისკი მეტყველების დაყოვნების. ეკრანის ხშირად გამოყენება დაკავშირებულია თვალით-თვალთან კონტაქტის შემცირებასთან, სახელზე რეაგირების შემცირება, ერთობლივი თამაშების სურვილის არ ქონა, სოციალური ინტერაქციის შემცირება. ეს ის ნიშნებია, რომლებიც ხშირად ახლავს აუტისტურ სპექტრს. ეკრანი პირდაპირ აუტისტურ სპექტრს არ იწვევს, მაგრამ შეუძლია აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვებში, ვისთანაც რისკია მისი გამოვლენის, ეს კიდევ უფრო მეტად გააღრმავოს. იცით, რატომ ხდებიან ბავშვები ეკრანთან მიჯაჭვულები და რატომ არის ესეთი საინტერესო მათთვის ეს ეკრანი? იმიტომ რომ სწრაფად ხდება კადრების ცვლა, სწრაფი სტიმულის მიღება ხდება, სულ სიახლეები ხდება თავის ტვინში და ეს ტვინისთვის მიჯაჭვულობას იწვევს. ხოლო რეალური გარემო მათთვის ხდება მოსაწყენი, იმიტომ რომ მსგავსად სწრაფად არ ხდება, რა თქმა უნდა, ცვლილებები. და იცით, ბავშვები, რომლებიც ეკრანთან არიან მიჯაჭვულები, როგორ იქცევიან თამაშების დროს. ისინი სწრაფად ცვლიან თამაშებს, ერთი სათამაშოდან მეორეზე გადადიან სწრაფად, მალევე კარგავენ ინტერესს ერთი სათამაშოს მიერ, არიან ჰიპერაქტიულები, მათი მოსვენება არის რთული, იმიტომ რომ სულ მოძრაობაში არიან. ამიტომ ცდილობენ, რომ ის ეკრანიდან მიღებული ტემპი არ დაკარგონ და ისინი მოუსვენრები არიან უფრო მეტად. ესეთი ნიშნები ძირითადად ახასიათებს ჰიპერაქტიულობის და ყურადღების დეფიციტის მქონე ადამიანებს, რომელიც ADHD-ით არის წოდებული. ამიტომაც ყურადღებით იყავით, რადგანაც ეს ასაკი არის ის ასაკი, როდესაც ბავშვი ძალიან სწრაფად იღებს ბევრ ინფორმაციას და ამიტომაც არის მისი დასწავლის უნარი ესეთი სწრაფი, ზუსტად ეს სინაფსები უზრუნველყოფენ ამას. ცით განსაკუთრებით როგორ უნდა მოიქცეთ ამასოკოვი ჯგუფში, რაც შეიძლება ბევრი უნდა ესაუბროთ. წიგნების კითხვაა კარგი, სახის მიმიკური თამაშები არის კარგი, რადგანაც მოხდეს სახის რეაქციების აღქმა. ესეთი სახის აქტივობები აუმჯობესებს სოციალური ტვინის ქსელებს, რაც ზუსტად აუტისტური სპექტრის პრევენციისთვის არის მნიშვნელოვანი.